რიბეირო ერთ-ერთი საუკეთესო ეროვნულ ლიგაში კარგი პასი გააკეთა რიბეირომ ხარაბაძე ცდება და პიტი კარგი პასი გავიდა რუხაიას მიმართულებით ჩაწოდებასაც ასწრებს გუჯარუხაია და კინაღამ თავის კარში ჩაჭრა ბურთი კიდევ ერთი მაღალი ბურთი ჩაიკიდა საჯარიმოში და გაერკვნენ სიტუაციაში გორელები გავიდა გადაცემა რუხაიაზე ჩაწოდება საჯარიმოში ვაწაძი შტაური გააკეთა კუციამ და შულაიას კერაკეთა კუციას დარტყმა და ყოჩა გუგეშაშვილს აქტიურდეს ნიკოლა კოვტალიუკი კარგი შეტევა გამოუვიდა გორის დილას ჩაწოდება და გოგიტა გოგუა გამდენიმე წამის წინაც იგივე და რა შანსი გაუშო ახლა ხელიდან შულაია ყოჩა შულაია მოახერხა ჩაწოდება საჯარიმოში და ჩაწოდება, კარგი ჩაწოდება და მეკარე იგერიოს ვურც. ჩასაფრებული იყო იქ როგორი შეცდომა ჟულაიას ილიანდრო რიბეირო და გატარჩა. ილიანდრო რიბეირე იგორი იგერიებს და ახლოს არის მორიგ საგოლე გადაცემასთან. კოვტალიუკი 1-1-ზე და გატარჩა აქაც დინამოც შეტევა. არ არის ჯარიმა შენგელიამსა და შორიმაძილიდან დარტყმა. კორიფაძე, რბილი პასი და კოვტალიუკის გოლი. 1-0 დაწინაურდა გორის დილა. ნიერი კორიფაძემ ერთი შეხებით ყველაფერი კარგად გათვალა და კოვტალიუკი რო არა რიბეიროც იქვე იყო და ან ერთი გაიტანდა ან არა დაუცველ კარში. გამეორებაზე კიდევ ერთხელ დავწმუნდით რომ არანაირი წესების დარღვევა იქ არ ყოფილა. სუფთა თამაშა ლევან ნონიკაშვილმა და